Felix von Ragnitzis Konzertebze bileti saqiro ar aris. Sakutar klubshi Hansheimis mtschorevlebistvis didgvarovani shvabi kuirashi ertkhel upasot khurdeba. Jgupis shemadgenloba sakmaot ch'relia. Roberti da Vadimi Tbilisidan da Piteri shtatebidan. Asruleben jazz, pops da shigadashi ktavat Baronis kompozitsiebs. Միուխեդավա դիմիսարոմ ձիմերոգի թու սինտետիկա ակարգուգունեպս, ակուստիկ լանչի ախալ գազտեպսած չեղտովիտ։ Սխադասխո ասակիս հանց հայմել է բիստույս, ուրիս բոլոս էս գանդվերտույս էրթերթի սաշվալ է բա։ 90-ականებში Թբილისიდან ემიგრირებული Robert Nersesiani და Vadim Chernyshovi უკვე კარგახანია Baron von Ragnitzis კარზე ცხოვრობენ. ხმისჩამწერი სტუდია, კონცერტები, სხვადასხვა პროექტები თუ საინტერესო პროფესიული ატმოსფერო მათ არ აკლიათ. Те ожидания, которые у меня были, они в каком-то смысле оправданы были, оправдались. Ну, как любой нормальный человек, он всегда хочет чего-то большего. Вот, но здесь просто удобнее реализовать свои какие-то возможности. Тумца карьеры смигма оривес эмигрантис эртнаэри ганстае уплеба. Эмоции. Здесь их мало. Я люблю, когда люди просто спокойно сидят и просто говорят, скажи, ну что-нибудь. Скажи вот, что у тебя на душе лежит. Я запомнил Тбилиси, какой я оставил. Я люблю этот город. Несмотря на то, что там, что происходит, не происходит, мне важны люди. Один двор, 15 языков, сами понимаете. Да? Von Ragnitzebis atasobit hektari tu sasakhle baghi Tbilisur Italiur ezos sulodnav aghemateba. 15-ianis magivrat ki Baden-Württembergis mitsaze dziritadat germanuli ismis. Modi gachendeb chemi babuis birsts. Whatever great uncle and he changed the whole place. Karl von Ragnitz მე-19 საუკუნეში ცხოვრობდა. იყო მუსიკოსი, მოგზაური, უყვარდა ცხენები. ამ სასახლის რეკონსტრუქციაც მისი გაკეთებულია. ის ჩვენი გვარის ყველაზე ცნობილი წარმომადგენელია, რომ ცოდნოდა რომ აკაურობა სოდესმე სასტუმროდ გადავაკეთებით, წარმომიდგენია რა რეაქცია ექნებოდა. So now we're going into the old historical. ახლა შევდივართ ძველ ისტორიულ დარბაზში, რომელსაც წინაბართა ოთახი დავარქვით. აკაურობა საუზმესა და სადილებისთვის იყენებთ. აქვე ელამაზი ბუხარი და ჩემი წინაპრების პორტრეტები. ყველა სვინაობა არ მოგატყუებთ და არ ვიცი. სასახლე გერმანული ბაროკოს სტილში აშენებული. ინტერიერი შესაბამისია. მოჩუქურთმებული ჭერი, ძველებური ავეჯი, ძვირფასი ჭურჭელი, ყოველ ნივთს განსაკუთრებული მნიშვნელობა თუ ისტორია აქვს. Წინაპრების პორტრეტებთან ერთად კედლებს ბარონის ბებიის ნახარგები ამშვენებს. სასახლის ზემო სართულებზე ახლა სასტუმრო ოთახებია. ევროპაში ახალდაქორწინებულები ტრადიციულად თაფლობისთვის ძველებურ სასახლეებში ატარებენ. წყვილებს ჰეინშეიმში უფრო კომფორტული ოთახები ხვდებათ. ადრე ეს ფელიქსის ბებიის ბუდუარი იყო. შვენიერი ხედით. ახლა ბაღის სილამაზითა და ძველებური ავეჯის გარნიტურით ახალდაქორწინებული წყვილები დღეში 280 ევრო ტკბებიან. ბაღში ძველებური პროტესტანტული კარის ეკლესია დგას. ზოგი წყვილი ჯვარს აქვე იწერს. ზოგჯერ კი სალოცავის ორღანი რობერტ დელუქსის ნოსტალგიური შემოტევის მსხვერპლი ხდება. სპეციალურად საქორწინო სუფრისთვის ცალკე დარბაზია. ის რაც ადრე რაკნიცების ოჯახს ეკუთვნოდა, დღეს წარმატებული ოჯახური ბიზნესის შემადგენელ ნაწილებად იქცა. ევროპული სასახლე ღვინის მარნის გარეშე წარმოუდგენელია. გამონაკლისი არც ჰეინშეიმია. ამ მარანში ტემპერატურა ყოველთვის 12 გრადუსია. დაახლოებით 40 კასრში სხვადასხვა ჯიშის მხოლოდ ძველი წითელი ღვინო ინახება. რაკნიცების კომპანიონი მათი ოჯახის გვარს საფირმო ნიშნად იყენებს. ეს ღვინო ჩვენ მიწებზე მოყვანილი ვაზიდან იწურება. ყურძნის ჯიშები ძალიან ძველია. ღვინო კი არც ისე. ყველაზე ადრინდელი 2003 წლის ჩამოსხმაა. მისი ხარისხი თუ ამაყობ. სხვათა შორის ქართული ღვინოც ძალიან მეგობარს. The government
ქართული ღვინის, მუსიკის თუ კულტურის სიყვარული 93-ში დაიწყო. ეს ის პერიოდია, როდესაც რობერტისა და ვადიმის მსგავსად ემიგრაციაში ჯგუფი ადიო აღმოჩნდა. საქართველოში პოპულარული გერმანიაში კი უცნობი მუსიკოსების ჯაზფოლკით ფელიქსი იმდენად მოიხიბლა, რომ მათთან თანამშრომლობა დაიწყო. თუმცა ხუთწლიანი ინტენსიური მუშაობის შემდეგ ყოფილი ადიო ახლაკი ჯგუფი შინ დაიშალა. მერაბ სანოძე თბილისში დაბრუნდა. ზაზა მიმინოშვილი კი ანსამბლში დარჩა. Point I wanted to stop. იმ პერიოდში გადავწყვიტე კიდევაც გამეყიდა ჩემი სტუდია. ამასობაში სანა ჩამოვიდა. მე გამიჩნდა იდეა, რომ თბილისში, სადაც ფაქტობრივად არ იყო ხმისჩამწერი სტუდია, დაგვეარსებინა ახალი. ასე გაჩნდა პირველი პროფესიონალური ქართული სტუდია სანა. ახლა მე და სანუს ერთობლივი კომპანია გვაქვს. ის სტუდიას უძღვება. ჩემი წილი კი ამ ეტაპზე საქართველოში გამოშვებული დისკების 51%-ია. ვაპირებ ამ მუსიკის დისტრიბუციას ევროპაში. როცა კანონის საავტორო უფლებების დაცვის შესახებ საქართველოში ბოლოს და ბოლოს ამოქმედება, ეს ბიზნესიც რეალურ შემოსავალს მოიტანს. თუმცა ბარონისთვის ქართული მუსინდუსტრია შემოსავლის ერთადერთი წყარო არ არის. კომპანია Sounds and Silence გარკვეულ პრომოუშენს ყველას სთავაზობს. იქნება ეს ალბომის ჩაწერა თუ დისკის ყდის გაფორმება. გერმანელი ბარონი სტინგთან, ჯონი მიტჩელთან და მსოფლიოს სხვა საუკეთესო მუსიკოსებთანაც თანამშრომლობს. ჩემი მიზანია შექმნა ხარისხიანი და საინტერესო პროდუქცია. ამ კონტექსში რა თქმა უნდა საქართველოს იგულისხმება. საათობით სტუდიაში მუშაობა ზოგჯერ გოლფი ენაცვლება. შორს წასვლა საჭირო არ არის. It actually feels good. Haven't done it before. უარესველოდი, კარგი ხანია არ მივარჯიში, სულ დაკავებული ვარ. რაგბიცების მიწების 80000 ჰექტარი გოლფის კლუბს აქვს ნაკირავები. წინათ აქ მარცვლეული იზრდებოდა, ახლა კი ამ მინდვრებზე ახლომახლო მცხოვრები ცისფერსისხლიანი შვაბები ელიტარულ სპორტს მისდევენ. სანამ მიწის პატრონი დარტყმას ამუშავებს, მისივე ყოფილ ფერმაში, რომელიც კლუბის რესტორნად გადაკეთდა, ელიტა ისვენებს. მე-18 საუკუნეში აგებულ ამ შენობაში მარანი იყო, ახლა კი ბარონ ფელიქს ფონ რაგბიცი მეგობრებთან ერთად მას მედიტირებისთვის იყენებს. მედიტაციით ბუდისტი ბარონის პროტესტანტი დედა და დებიც დაინტერესდნენ. თუმცა ამისთვის რელიგია არ შეუცვლიათ. მედიტირებისთვის ეს აუცილებელი არც არის. Meditation is a practice for the mind really. რეალურად მედიტაცია არის გონების ვარჯიში, რომელიც გამშვიდებს. ეს არ არის რელიგიური რიტუალი. To slow your mind down really. თუ კი ბუდიზმი ზრდასრულ ასაკში გაკეთებული შეგნებული არჩევანი იყო, ცხენის სიყვარული სისხლში ჰქონდა. რაგნიცების კარზე ბავშვები უნაგიზად ჯდომას ლამის ფეხის ადგმამდე სწავლობენ. ანდალუზიური თუ არაბული ჯიშის ბედაურები ლაღად დასეირნობენ და იქვე ხიდან ვაშლს მიირთმევენ. I guess I always had horses since I was ცხენები ყოველთვის ყავდა. ეს ულამაზესი ცხოველია და ჩემი აზრით გადაადგილებისთვის საუკეთესო საშუალებაა. I don't know, I love them. Really nice creatures. ჯაზ, პოპს და შიგადაშიგ თავად ბარონის კომპოზიციებს ჰაინც ჰაიმელების სიამოვნებით ისმენენ. ფელიქს ფონ რაგბიცისთვის უფასო კონცერტიც ერთგვარი მედიტაციაა. ქართული მუსიკა აქ არ ჟღერს, თუმცა გერმანელ ბარონს ჩვენს ქვეყანასთან დიდი გეგმები აკავშირებს. ადიო იგივე შინის აღორძინება და ქართული მუსიკის ევროპაში პოპულარიზაცია. I can